მოგესალმებით შემო მეგობრებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე. მე და თქვენ და ჩვენ ვისაუბრებთ დღეს ასე თემაზე. ვინ არის თქვენს გვერდით? ვინ დგას თქვენს გვერდით? ვინ გიყვართ? ეს დემონია თუ ადამიანი? მოდით შევეკითხოთ ამაზე. Რა პასუხი ექნება თქვენთვის სალვადორ დალის ტაროს? Რა პასუხი ექნება ამაზე სალვადორ დალის ტაროს? Ესე იგი, ვინ დგას თქვენს გვერდით? ვინ არის თქვენს გვერდით? ვინ გიყვართ? ეს დემონია თუ ადამიანი? Ტარო გაიშლება ერთდროულად სამ ვარიანტად. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენი თავი ამოიცნოთ აი ამ საუბრის დროს, ამ ინფორმაციის მიღების დროს. Პირველი ვარიანტი. მეორე ვარიანტი. Რომელი ვარიანტიც მიესადაგება თქვენს არსებულ სიტუაციას, აი ეს იქნება თქვენი. Ეს არის საჯარო გაშლა. Მე თქვენ ვერ გხედავთ, მე თქვენ არ გიცნობთ. Ამიტომ თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვიზედაც იქნება ეს ინფორმაცია. Ეს იგი ვსაუბრობთ ასე თემაზე. Ვინ არის თქვენს გვერდით? Ვინ დგას თქვენს გვერდით? Ვინ გიყვართ? დემონია თუ ადამიანი? Აქ ჩანს უფრო შეყვარებული მამაკაცი, რომელსაც უყვარს ქალბატონი და აქ უფრო ჩანს ძლიერი რგოლი არის ქალბატონი. Ანუ ის ნეგატივი, აი ეს უარყოფითი რაღაც ენერგიები უფრო მოდის ქალბატონისგან. Ამ ქალბატონმა შეძლო თქვენი, ასე ვთქვათ, დატყვევება, თქვენი ანკესზე წამოგება. Ამ შემთხვევაში ჩანს ეს პიროვნება როგორც ენერგეტიკული ქანქარა, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში დემონი, რომელიც თქვენ ცხოვრებაში არის. თქვენი გრძნობები ჩანს, თქვენი მისწრაფება ჩანს მის მიმართ. ის გმართავთ თქვენ, ის გმართავთ თავისი ფიქრებით, მას უნდიხართ თქვენ. თქვენი გრძნობები სუფთაა, მაგრამ ის თვითონ შეპყრობილია დემონური ძალების მიერ. გესმით, ქალბატონზე მაქვს საუბარი. Ესე იგი, აქ ჩვენ საუბარი გვექნება ორივე სქესის წარმომადგენლებზე, როგორც ქალბატონებზე, ასევე მამაკაცებზე. აი ეს პირველი ვარიანტი ეკუთვნით მამაკაცებს. Აბა ვნახოთ, ესე იგი, რა ბედი გელოდებათ თქვენ ამ ქალბატონთან? Რა გელოდებათ უბრალოდ? რა გელოდებათ? Აქ იქნება ორგულობა. ორგულობას აქვს ადგილი, რა თუნდა აქ ორი აზრი არ არსებობს. ორგულობა, ნახეთ, აი ორგულობა ჩანს. და ой, ამას შეხედეთ. ამას შეხედეთ, დასის ქვემოთ რა არის? დემონი. პირდაპირ პასუხი გამცა. პირდაპირ პასუხი გასცა ამ ვარიანტს. ორგულობა და დემონი. თქვენ მისდევთ დემონს. თქვენი ხელები ჩანს აქ. სადაც დემონი მიდის, იქით მიდიხართ თქვენც, იქით მიყვებით. ეს ადამიანი, ვისაც თქვენ ვინც თქვენ გულში ყავთ, ის თვითონ თავის მხრივ შეპყრობილია დემონით, გესმით? Და აი ეს ენერგეტიკა გადმოდის თქვენზედაც და თქვენ მისდევთ აი ამ პიროვნებას. მისი შარმი, მისი გამოხედვა, მისი სიტყვები, ეს ყველაფერი ხიბლავთ თქვენ. თქვენ დემონურად ხართ შეპყრობილი ამ პიროვნების მიმართ. ეს პიროვნება თავისუფლება, თავისუფლების მოყვარეა, მისი ნაბიჯები არის გაუთვლელი, წინ სადგავს ნაბიჯებს თვითონაც არ იცის, ცხოვრობს დღევანდელი დღით, ცხოვრობს დღევანდელი სიამოვნებით და სამწუხაროდ თქვენც მიყვებით მას. ეს პასუხი არის მამაკაცისთვის, იმიტომ რომ აქ გამოჩნდა აი რაინდი. რაინდი, ეს არის თასების რაინდი, უკიდეგანოდ შეყვარებული, ფანატიკურად შეყვარებული მამაკაცი, რომლისთვისაც ეს ქალი არის, აი არ ვიცი, დღეს როგორც აი სხვა არაფერი რომ არ აინტერესებს აი ეს.
ასე რომ მამაკაცებო, ვისაც გენიშნათ აი ეს ინფორმაცია, ფრთხილად იყავით, თქვენ ხართ წამოგებული ენერგეტიკული ქანქარას, ეგრეთ წოდებული დემონის ანკესზე. Გაითვალისწინეთ. მეორე ვარიანტი, აი ეს, მეორე ვარიანტი, ნახოთ აბა ვისთვის იქნება ქალებისთვის თუ მამაკაცებისთვის. Ხო, აქ აი ესეთნაირად გამოკვეთილი არ არის ქალისთვის არის თუ მამაკაცისთვის, აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა. Ასე ვთქვათ, აი აქაც არის ეს პიროვნება ენერგეტიკული ქანქარას ანკესის ზეგავლენის ქვეშ, ანკესზე წამოგებული, ნახეთ, აი პირდაპირ ემოციებზე მოქმედებს, პირდაპირ გონებაში, გონებასთან არის დაკავშირებული აი ეს ფიქრები, მას სხვა არაფერი არ ეფიქრება თუ არა საწინააღმდეგო სქესი. Აქ ჩანს ორივე სქესი, აქ ვერ გამოვყოფ მე რომელია ქალი თუ კაცი, იმიტომ რომ სალვადორ დალიმ რაღატომღაც აი დედოფლის თასები გამოხატა როგორც მამაკაცი, გესმით, ნახეთ რა უვაშები ხატია, თუმცა ქვია დედოფალი, თასების დედოფალი. Ესე იგი, აქ აი ეს ურთიერთობა პირდაპირ, ეს ფიქრები პირდაპირ მოქმედებს ნერვულ სისტემაზე, თქვენს ნერვულ სისტემაზე. ძალიან ძალიან უარყოფითად, შეიძლება ითქვას, რომ გართმევთ ენერგიას. Აბა ვნახოთ, აი აქ რა ბედი ეწევა ამ ურთიერთობას. Აბა შევხედოთ. Რა ბედი ეწევა? ისეთი სიტუაცია თითქოს აი გეხვევათ, გეხვევათ ზეთ, როგორც მახრჩობელა გველი. Რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაშიც ეს არის დემონი. იმიტომ ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. ვინ არის თქვენს გვერდით, ვინ გიყვართ, დემონია თუ ადამიანი? Ну, იცით რა არის, ეხლა ეს დემონი არ არის ეხლა რქებიანი, ბეწვებიანი და რაღაცა ბრჭყალებიანი არსება. Ჩვენ ვსაუბრობთ სულ ენერგიებზე. Კოსმოსი ეს შედგება სულ ენერგიებისგან, ხო? Ჩვენ ვსაუბრობთ ამ შემთხვევაში ურთიერთობაზე და თქვენ მოექეცით აი ამ რაღაცა ისეთი ენერგიების ზეგავლენის ქვეშ, რომელიც მთლიანად გმართავთ თქვენ. Აი ეს არის. Შეიძლება ადამიანი იყოს ამორჩილებული ნარკოტიკზე, ალკოჰოლზე, გესმით, აი ეს ყველაფერი არის დემონური ენერგიები. აქაც ჩანხართ თქვენ როგორც დემონური, ანუ ენერგეტიკული ქანქარების ზეგავლენის ქვეშ მოქცეული. და ვნახოთ პერსპექტივა როგორია აქ. Რა გაგრძელება იქნება ამ ფიქრებს, ამ ურთიერთობას, ამ თქვენს დამოკიდებულებას, ამ პიროვნების მიმართ. Ჩანს ქურუმი ქალი. ქურუმი ქალი, რომელიც შეიძლება ის თქვენი ყოთ ან ის, თუ თქვენ მამაკაცი ხართ, რა თქმა უნდა, ის იქნება, მაგრამ თუ თქვენ ქალბატონი ხართ, ეს თქვენ იქნებით. ქალბატონი, ქურუმი ქალი, რომელსაც შეუძლია მართოს მამაკაცის ემოციები. კი ბატონ, აქ გამოიკვეთა უფრო ქალი. ქალბატონი, რომელსაც შეუძლია თავისუფლად მართოს მამაკაცის ემოციები, მამაკაცი, რომელიც შეიძლება იძულებულიც გახდეს, რომ აი ალკოჰოლს მიმართოს, რომ დამშვიდდეს, რომ დაწყნარდეს, რომ დაიოკოს აი ეს ვნებები. გესმით, ისეთ მდგომარეობაში გყავთ თქვენ ეს კაცი. პირდაპირ ნახეთ, ბოკალშია მოთავსებული, აი შეიძლება აი გულში ქარვებდეს, ალკოჰოლის გარეშე ის ვერძლებდეს. უთქვენოთ. და ნახოთ გაგრძელება ამ ურთიერთობის, ისე მოკლედ შევეკითხოთ, მოკლედ, ვინაიდან ეს არის საჯარო გაშლა მაინც. Სადამდე მივა ეს ურთიერთობა? Ну, აი ასეთი ის არის, აქ არის ესეთი ცეცხლოვანი ვნებების თამაშია. ნახეთ. ცეცხლოვანი ვნებების თამაში ჩანს. Ну, დროთა განმავლობაში ეს ყველაფერი დაწყნარდება, სამყაროს მიერ გამოცდა ხდება. Რომელიღაცის თავს სავარაუდოდ უფრო რომელიც ასე ვთქვა დაზარალებული ჩანს აი აქ რომელიც იმყოფება უფრო ენერგეტიკული ქანქარას ზეგავლენის ქვეშ იმას მოუვლინა სამყარომ აი ეს განსაცდელი უფრო სავარაუდოდ ეს ადამიანი უნდა დაფიქრდეს თავის სისუსტეებზე აკონტროლოს თავისი ნებისყოფა თავისი ვნებები რომ ისევ მას გამოადგება, ხო? ასეთნაირად არ უნდა დაემორჩილოს ადამიანი თავის ემოციებს. უნდა მართოს ადამიანმა თავისი ვნებები, უნდა შეძლოს მან თავისი ვნებების მართვა. გონება რისთვის გვაქვს? აზროვნება რისთვის გვაქვს? ღმერთმა აზროვნება და გონება მოგცა იმისათვის, რომ ჩვენი სხეული, ჩვენი სულის ტაძარი ვმართოთ, სწორი ნაბიჯები გადავდგათ.
Hormonebi, rasu e bandros hormonebi, hormonebi zare jadosnuri, ase vtkvat, jadosnuri nivtiereba, romelis khshir shemtkhovashi adamians aketebinebs zalyan iset nabijebs, gamousorebel nabijebs. Amave dros hormoni es aris martslats jadosnuri nivtiereba, romelmats, romelis asrulebs umtavres rols, rom planeta dedamitsaze gamravdes tsotskhali organizmebi. Romara hormonebi წარმოიდგინეთ ჩაკვდებოდა ყველაფერი. Ხო, ნუ ამ შემთხვევაში საუბარია ჰორმონების ზეგავლენის ქვეშ მოხვედრილი ადამიანი, რომელსაც ჭირდება ცოტა არ იყოს დრო, დამშვიდება და გააზრება. ეს არის სამყაროს მიერ გაკვეთილი მისთვის, მისი სულისთვის. ის რაღაცას ისწავლის, ის რაღაცას გაიგებს, ის რაღაცას სიბრძნეს მიიღებს აი ამ ნაბიჯისგან. Ან თავით გადაეშვება მთლიანად ამ მორევში, ვნებების მორევში და ნუ მარცხით დამთავრდება ეს ყველაფერი, ან გამარჯვებული გამოვა. Ეს იყო მეორე ვარიანტი. Ნუ პრინციპში ესე იგი პირველი და მეორე ვარიანტი მთლიანად მე ვფიქრობ, რომ უფრო მამაკაც ეხება. Თუ არა და ნახეთ, აი აქ ამოვიდა თასების დედოფალი, რომელიც Nu s-a văzut, dar mi-a dat un gat ulașebi ca o cătă și el va movia zrut rugos mama cați. Es ironie, pa rugos mama cați, asta e calbatoni. Și el va es variante, e hebodes orives ches. Orives chesi. Adamieni romelmat da carca tari. Am ksnobaș. Mesame variante. Pirvel ori variante, e hoțanin se demonul, ia se utcat martlat. Pirvel ori variante, camuchta adamieni. Ადამიანები უფრო სწორად, რომლებიც მართლაც აშკარად დემონური ზეგავლენის ქვეშ იყვნენ მოქცეული. Მინდა რომ ხელახლა ამოვიღო კონკრეტულად მესამე ვარიანტი. Იქნებ ეს ვარიანტი მაინც იყოს მშვიდობიანი, კარგი, პოზიტიური, ასე ვთქვათ, ენერგეტიკული ქანქარას გარეშე, ხო, დემონების გარეშე. Მოდით ვნახოთ აბა მესამე ვარიანტი სულ ცალკე. Mesame varianti sul tsalke, madloba ghmerts, ak gamochda ghtis mparveloba, ghtis chetsena, ratkma unda, mesame variantis gverdit imqopeba adamiani da ara demoni. Shegizliat is adamiani sheiqvarot gulit. Shegizliat endot mas. Vnakhot aba perspektiva am pirovnebastan tkveni urtiertobis gakzelebis. Ძალიან დიდი გრძნობები ჩანს. Ძალიან დიდი გრძნობები ჩანს, დიდი სიყვარული ჩანს, სადაც ღვთის შეწევნა, იცით, ღვთის შეწევნა. Ნახეთ, მე ხლა არ ვაკონკრეტებ ვიზებ საუბრობ მამაკაცზე თუ ქალბატონზე, მაგრამ აქ ქალბატონი ამოდის როგორც ქურუმი ქალი. Სიბრძნით, თავისი ცოდნით, მაცდური აგრეთვე, მენტალურად განვითარებული, ინტუიციურად განვითარებული, მამაკაც, რომელსაც ასეთი ქალი უყვარს, ცოტა ფრთხილად უნდა იყოს, იმიტომ რომ ის შეიძლება თავისუფლად მოექცეს მისი ზეგავლენის ქვეშ, მისი მენტალური ტელეპათიური ფიქრების და ტელეპათიური ზეგავლენის ქვეშ. ყოველ შემთხვევაში საშიში აქ არაფერი არ არის. Ამ ურთიერთობას მფარველობს და აკონტროლებს სამყარო და რაც სავარია, ღვთისმფარველობა გაქვთ. ღვთისმფარველობა შეგიძლიათ იმოქმედოთ შვიდად. Შეგიძლიათ იმოქმედოთ შვიდად ამ პიროვნებასთან. Აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის და ჩვენ ვისაუბრეთ, ვინ ყავთ გვერდით, ვინ არის თქვენს გვერდით, ვინ გიყვართ, დემონი თუ ადამიანი. Განვიხილეთ სამი ვარიანტი და მაინც ინდივიდუალურად უნდა დაუკვირდეთ, უნდა გადააფასოთ თქვენი ურთიერთობა და უნდა დაფიქრდეთ, ვისთან გაქვთ ბოლოს ურთიერთობა, ვინ არის თქვენს გვერდით. Amas თქვენს მეტი ვინ გააკეთებს ამას თუ არა თქვენ, ხო? Თქვენ შეგიძლიათ ამაზე, თქვენ გაქვთ ყველაფერზე პასუხი. Და თქვენ თვითონვე შეგიძლიათ რომ გააცნობიეროთ თქვენი მდგომარეობა ამ ურთიერთობაში, ვინ არის ის, რა უნდა მას თქვენგან. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ, დაალაიქეთ, თუ რა თქმა უნდა მოგეწონათ ეს ვიდეო, თუ მოგეწონათ ჩემი საუბარი და ეს ინფორმაცია. Titul თქვენი ლაიკი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის.
Rad შეეხება პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ, ვისთან დაიჭიროთ საერთო, ვისთან, ვინ შემოუშვათ თქვენ ცხოვრებაში, მართლაც დემონია თუ ადამიანი, ამაზე ყველაფერზე პასუხს მიიღებთ ტაროდან. ტარო უბრალოდ ადასტურებს თქვენს აზრებს. სინამდვილეში უკვე თქვენშივე ამ ყველაფერზე პასუხი. აი ეს არის. Minda gisurot jamrteloba, bednereba, kargat qopna da ghtis shetsena da ghtis farveloba khonodet. Momoval shekhvedramde.